ბიჭო, ესე ამის და ხო გაიჩიტე მაშინ დაბადების დღეს. მწარე? რა მწარე ბიჭო, ელენეზე გეუბნები. ხო, მეც ელენეზე გეუბნები. რა პონტში უნდა გაიჩიტეს? ბიჭო, ისე რა. შენ ერთ წამში შემომხედე. რა პონტში უნდა გაიჩიტოს მეთქი? ბიჭო, რო გითხრა რომ მომწონს მეთქი? შიქ რო არა გაქვს შენ ბიჭო. ჩემი ძმაკაცის და რას ქვია მოგწონს? ბიჭო, არ შეიძლება რომ გოგოს შემიყვარე? არ შეიძლება ბიჭო, არ შეიძლება. დავაი დროზე გადაიყვარე ეხლა. კაი, ეხლა შენ ძმობას ვფიცავ რომ მაგრად ატრაკებ ძმაო. გოგო მიყვარს ბავშვობიდან. შენ და ლუკა კიდე როცა მაკაცობდით მაგ თემაში გიმალავდი რომ რაღაცნაირად მიტყდებოდა ძმაო და არ გეუნებოდი. ხო და რო არ მეუბნებოდი, ეხლა რაღაც მეუბნები, ბიჭო, აზრზე მოდი შენ. ჩემი ძმაკაცის დაა და არ შეიძლება მეთქი და შეუშვი მაგ ტვინში. მე აქეთ ვარიგებ ხალხს და შენ აკეთებ მაგას ბიჭო? აი არ მინდა ეხლა ეს მორალის კითხვები რა ძმობას გაფიცე. ძმუნად გააძღე რა შენ დაბადების დღეზე. დამკარგავ ჩემი დედა ვატირე ბიჭო. აი ესე მარტივად თუ იკარგება ჩვენი ძმაკაცობა, რავი ძმაო.